Irakli Kobakhidze, Ukrainis dakhmarebis saertashorisho forumshi miigebs monatsileobas. Ra unda tkvas rusuli kanonis tanaavtorma da Evroparlamentshi mkholod Orbanis enis gamgebma premierma, romelits sakutar kveqanashi mosakhleobas. Ukrainis tsenarit ashinebs tu opozitsiasa da dasavlel partnerebs daujereben da argmobs rusetis rogorc samkhedro damnashavis kmedebas Ukrainis territoriaze. Es shekitkhobi gachnda opozitsiur flangze, mas shemdeg rats tsnobili gakhda premieris vizitis shesakheb. Oponentebis tkmit Irakli Kobakhidzis monatsileobas ფორუმში თანამდებობიდან გამომდინარე მხოლოდ ფორმალური ხასიათის მატარებელია. პრემიერ-მინისტრის ბერლინში სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად ყოფნა გაუგებარია იქ მცხოვრები ქართველებისთვისაც, რომლებიც მუდმივად მონაწილეობენ რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებში. მათი შეფასებით კობახიძე ცდილობს საერთაშორისო საზოგადოებას დაანახოს, რომ იზოლირებული არ არის და სარგებლობს ქართველი ხალხის მხარდაჭერით, რაც სიმართლეს არ შეესაბამება და პრორუსული ხელისუფლების ადგილი ბერლინსა და თბილისში არ არის. სწორედ ამ მოტივით ისინი პრემიერის გამოსვლის პარალელურად აქციას გამართავენ. ბერლინში 11 და 12 ივნისს იმართება უკრაინის დახმარების საერთაშორისო ფორუმი, სადაც იკრიბებიან მსოფლიო ლიდერები და იქნება მსჯელობა იმის შესახებ, თუ როგორ აღმოუჩინონ შემდგომ უკრაინას დახმარება იმისთვის, რომ გაუმკლავდეს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დღეს ომში მყოფ ქვეყანას აქვს. ირკვევა, რომ ირაკლი კობახიძეს ექნება კონკრეტული მიმართვა მრგვალი მაგიდის ფორმატში. Мы наклеб молодыни макс, ро и საერთოდ სოფლიო ლიდერებს შეხვდეს, იმიტომ რომ სოფლიო ლიდერებს ნამდვილად ეუხერხულებათ ბატონ კობახიძესთან ერთად გამოჩენა. ასე რომ არ მგონია, რომ ის იქ წავიდეს ან თავისუფალი სიტყვის დასაცავად, ან რუსეთის აგრესიის დასაგმობად, იმიტომ რომ საკუთარი ქვეყნის ოკუპაციის ხაზზე, ოკუპაციის ზოლთანაც კი არ არის ადამიანი მისული და ხა რა იმედი უნდა გქონდეს, რომ ხა ეს ხმამაღლა ხმას აიმაღლებს რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ ან უკრაინას დაუჭერს მხარს. ძალიან ცინიკურია, როცა კობახიძე მიდის ისეთ ფორუმ უკრაინის მხარდასაჭერ ფორუმზე, როცა ჩვენ არაერთხელ გვახსოვს მისი განცხადებები უკრაინის საწინააღმდეგო, როცა ის საუბრობს იმაზე, რომ მაინდის ბრალია თურმე რუსეთის შეჭრა უკრაინაში, ის ასევე საუბრობს იმაზე, რომ უკრაინა აღარ არსებობს, უკრაინა დაინგრა. ამასთან ასევე უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ძალიან კაცრი განცხადება ამასთან ერთად, ამასთან დაკავშირებით, როცა ისინი ამბობდნენ, რომ რუსეთის ხელისუფლების არაფრით განსხვავდება კობახიძის განცხადებები. ამიტომ მე მგონია, რომ ეს არის უბრალოდ ცინიკური, როცა კობახიძე მიემგზავრება მსგავს ფორუმზე.